ვაქცინების გადანაწილებისას ძალიან დიდი როლი ჰქონდა შემოსავლებს. ქვეყნები, რომლებიც იყვნენ მაღალშემოსავლიანი ქვეყნები, პირველ რიგში შეუკვეთეს და ხშირ შემთხვევაში შეუკვეთეს საკმარისზე დიდი ოდენობით ვაქცინები და შედარებით გვიან დაიწყო საშუალო შემოსავლებიანი ქვეყნების ვაქცინაცია და ღარიბ ქვეყნებს რაც შეეხება, ბევრგან დღემდე არ დაწყებულა. ეს არის აბსოლუტურად არაეთიკური მიდგომა და თან გარდა იმისა, რომ არაეთიკურია, პრაგმატულად არასწორია, იმიტომ რომ პანდემია არ დამთავრდება, ვიდრე ყველა ქვეყანა არ იქნება ვაქცინირებული. აუცილებელია, რომ ღარიბ ქვეყნებში თუ არ აღმოიფხვრა ვირუსი, არის შანსი, რომ ამ ვირუსმა მუტაცია განიცადოს და ვაქცინებისადმი რეზისტენტული შტამი ჩამოყალიბდეს საბოლოოდ. თუმცა შემოსავლების გარდა სხვა ფაქტორებიც იყო, მაგალითად მიზეზი, რის გამოც ისრაელი არის მოწინავე ქვეყანა ვაქცინაციაში, გარდა შემოსავლებისა არის ის, რომ ინფრასტრუქტურა აქვთ განვითარებული, აბსოლუტურად ყველა მოქალაქეზე სამედიცინო ისტორია ხელმისაწვდომია. შესაბამისად, ფაიზერს ერჩივნა ისრაელში დაეწყო პირველი ვაქცინაცია, იმიტომ რომ კვლევის მონაცემების მხრივ გაუმარტივდებოდა საქმე. მიზეზი, რის გამოც დაახლოებით ამ დროისთვის 8 ქვეყანამ შეაჩერა ორი კვირით აკრასენეკათი მოსახლეობის აცრა და მიზეზად დაასახელეს ის, რომ იყო 30-მდე შემთხვევა სხვადასხვა გართულებების, ეს იყო ხმავენების თრომბოზი და ფილტვის არტერიის თრომბოემბოლია. მაგრამ საქმე ის არის, რომ ეს იყო სრულიად უსაფუძვლო ეჭვი, წამოიწყეს გამოძიება, რომ ხომ არ არის მიზეზობრივი კავშირი ამის დასადგენად. მაგრამ რეალურად ამას საფუძველი არ აქვს, იმიტომ რომ ეს 30 შემთხვევა 5 მილიონში არ იყო სტატისტიკურად მნიშვნელოვანი. უფრო დაბალი მაჩვენებელია, ვიდრე ზოგადად ბუნებრივად პოპულაციაში არის მოსალოდნელი. საშუალოდ ხმავენების თრომბოზი 1000 ადამიანიდან წელიწადში ერთ ადამიანს ემართება. 5 მილიონიან პოპულაციაში უნდა ველოდოთ, რომ წელიწადში იქნება 5000 ხმავენების თრომბოზი შემთხვევა და კვირაში მინიმუმ 100. გვაქვს რეალურად 30 შემთხვევა და საერთოდ არ არის ეს გასაკვირი. ზუსტად ესეთ შეფასება გაუკეთა ბელგიის ჯანდაცვის მინისტრმა, რასაც სრულიად ვეთანხმები, რომ არ მივცეთ ადამიანებს ვაქცინა, ეს არის უპასუხისგებლობა მაშინ, როცა მტკიცებულებები არ არის და უბრალოდ ჭარბი სიფრთხილის გამო ხდება და ბიუროკრატიის და პროტოკოლის გამო. ასევე გასათვალისწინებელია პოლიტიკური და ეკონომიკური მიზეზები ამის. იანვარში AstraZeneca-ს და ევროკავშირს ჰქონდათ საკმაოდ სერიოზული დაპირისპირება, რომ არაწვლიან საკმარის იმდენ დოზას ამდენის დაპირდნენ. და გარდა ამისა, AstraZeneca განსხვავებით Pfizer-ისგან და სხვა ვაქცინებისგან არის ძალიან იაფი. მოგებაზე არ მუშაობენ, იმიტომ რომ ეს არის თავარი ვაქცინა გლობალურად პანდემიის დამარცხების, რადგან შენახვის განსაკუთრებული პირობები არ ჭირდება, დისტრიბუცია მარტივია და ასე შემდეგ. ერთ-ერთი მიზეზი, ბევრი ექსპერტის მოსაზრებით, რის გამოც მოხდა შეჩერება, ვთქვათ, AstraZeneca-სი და არა Pfizer-ის. Pfizer-შიც კვლევებმა აჩვენა, რომ ზუსტად დაახლოებით იგივე მაჩვენებელი არის ამ თრომბოზის შემთხვევების და Pfizer-ი არ შეაჩერეს, შეაჩერეს AstraZeneca. არის ის, რომ პოლიტიკური დაპირისპირება ევროკავშირის ქვეყნებს ბრიტანეთს შორის. რაშიც საბედიეროდ ბელგია არ ჩაერთო. ეს არის ოქსფორდის უნივერსიტეტის ვაქცინა. ოქსფორდის უნივერსიტეტი ნამდვილად ყველაზე მაღალ რეიტინგული უნივერსიტეტია მსოფლიოში, მათი კვლევები არანაირად სათუო არ არის. და ამ პროცესი, რომელიც გაიარა, იყო ისეთივე, როგორც მიღებულია ზოგადად ვაქცინების წარმოებაში, რომ ჯერ ტარდება კვლევები უჯრედებზე, შემდეგ ტარდება ცხოველურ მოდელებზე და შემდეგ უკვე ადამიანზე. და მთავარი პრინციპი აქ არის ის, რომ თუ რომელიმე წინა ეტაპზე რამე უსაფრთხოების თვალსაზრისით რამე პრობლემა არის, შემდეგ ეტაპზე აღარ გადადიან და როდესაც უკვე ადამიანებზე გადადიან, ჩაატარეს ათეულობით 1000 ადამიანზე კვლევა. ევროპაში 17 მილიონი, ევროპაში და ბრიტანეთში ერთად 17 მილიონი ვაქცინირებულია და ამ 17 მილიონიდან არ გამოვლენილა ეს გართულებები იმ რაოდენობაში ადამიანების, რომ საერთოდ რამე ეჭვის საფუძველს ეს იწვევდეს. თავდაპირველი კვლევების მიხედვით ითვლებოდა, რომ უსაფრთხოების თვალსაზრისით ცხადია, ყველა ეს ვაქცინა არის ერთნაირი, მაგრამ იყო განსხვავებული მაჩვენებლები ეფექტიანობის. 80%-ს მაღლა იყო Moderna-ს და Pfizer-ის ეფექტიანობა
და 60-70% იყო AstraZeneca-ს ეფექტიანობა, მაგრამ ახლახან გამოქვეყნდა ახალი კვლევა, რომელმაც გამოავლინა, რომ ეს განსხვავება ეფექტიანობის რიცხვებს შორის არის გამოწეული კვლევის მეთოდოლოგიის თავისებურებით. სხვადასხვა მეთოდოლოგიით შეისწავლეს ეს კვლევა და სხვადასხვა სტატისტიკური ხერხები და შესაბამისად მაგიტომ იყო ეს სხვაობა ეფექტიანობის მაჩვენებლებს შორის. და როგორც აღმოჩნდა, AstraZeneca, Pfizer-ი და Moderna არ ამხოლოდ ერთნაირად უსაფრთხო, არამედ ერთნაირად ეფექტური თუ ეფექტიანიც კი არის კორონავირუსის პრევენციაში. ანტივაქსერული მოძრაობა არის ფსევდომეცნიერების კლასიკური მაგალითი, რომელიც არ არის დამყარებული მკიცებულებებზე. სამეცნიერო კონსენსუსი დღეს არის, რომ კავშირი არ არსებობს ვაქცინას და იმ გართულებებს შორის, რასაც ანტივაქსერები ამტკიცებენ, რომ არსებობს. ეს ყველაფერი დაიწყო ბრიტანეთში, როდესაც გამოქვეყნდა ერთ-ერთ სამედიცინო ჟურნალში, ლანცეტში, სტატია, რომ 10-დან 8 ბავშვს, რომელსაც აუტიზმის დიაგნოზი დაუსვეს, თითქოს და ცოტა ხნის წინ აცრა ხომდათ გაკეთებული. მაგრამ ეს კვლევა იყო პრობლემური, მეთოდოლოგია გაუმართავიყო, კონტროლის ჯგუფი არ ჰქონდათ, ვირუსოლოგიური მონაცემები თვითონ კვლევრის უარყოფითი იყო და იმუშის ზომაც ძირე იყო. ამის შემდეგ ეს სტატია ამოიღეს, ლანცეტმა ბოდიში მოიხადა და მას შემდეგ ჩატარდა ათასობით კვლევა, რომ ვაქცინები არის ერთ-ერთი ყველაზე უსაფრთხო წამალი, ძალიან იშვიათი და სუბუკვერდითი მოვლენები. დიდი ხნის წინ დამარცხებული ინფექციები დღეს ევროპაში დაბრუნდა. მაგალითად, ბრიტანეთში წითელას და ყივანახველას შემთხვევები, აწრეულები არ იყო დაფიქსირებული, აღმოფრილი იყო ვაქცინაციის შედეგად, მაგრამ ანტივაქსერულმა პროპაგანდამ გამოიწვია ის, რომ ნაკლები ადამიანი ცრის შვილებს და შესაბამისად იმატა ამ შემთხვევებმა. ზოგადად, ვაქცინის მუშაობის პრინციპი არის ის, რომ ორგანიზმში შეყავთ ვირუსის ან ბაქტერიის დასუსტებული ან მკვდარი ფორმა, რომელსაც დაავადების გამოწვევა არ შეუძლია, მაგრამ საკმარისია იმისთვის, რომ იმუნურმა სისტემამ ისწავლოს, რომ ეს არის უცხო და ისწავლოს რეაგირება, როცა უკვე მეორეჯერ მოხდება ექსპოზიცია ნამდვილ ვირუსთან, უკვე მზად იყოს. ამზადებს, ავარჯიშებს ვაქცინა ორგანიზმს, აძლიერებს იმუნიტეტს, რომ მომავალ ექსპოზიციაზე გაუმკლავდეს ამ ვირუსს. მნიშვნელოვანი არის, რომ არ მოიწვიონ ვაქცინებზე სალაპარაკო სრულიად ამ თემასთან დაუკავშირებელი ადამიანები. ხშირად ხდება, რომ მოყავთ ვიღაც ცნობილი ადამიანები, მომღერლები, მუსიკოსები, ვაქცინაციას ისინი საერთოდ ეთერში არ უნდა აფასებდნენ. ეს არის ტექნიკური საკითხი, ვაქცინაცია, როგორ მუშაობს ვაქცინა, ამას ჭირდება რაღაც ცოდნა მოლეკულური ბიოლოგიის, იმუნოლოგიის და ამ შემდეგ. ესეთ რაღაცა მოხდა Pfizer-თან დაკავშირებით, როდესაც იყო ეჭვები, რომ რაღაც 30 და შემთხვევა დაფიქსირდა რაღაც გართულების, მერე გადაამოწმეს და აღმოჩნდა, რომ ეგრე არ ყოფილა. გააკეთეს მედიებმა სათაური, რომ ვაქცინაციას 30 ადამიანი ემსხვერპლა. რაც ნუ იყო აბსურდი, უბრალოდ ეწერა ის, რომ ვაქცინაციის შემდეგ ეს მოხდა და გადაამოწმოთ კავშირში ხომ არა, გადაამოწმეს და აღმოჩნდა, რომ კავშირში არაა, მაგრამ ის ზიანი, რაც უკვე მოყვა ვირუსის გავრცელებას, ისედაც სკეპტიკურად განწყობილ ნაწილში საზოგადოების, არის შეუქცევადი. ახლა გვაჩვენებენ ვაქცინას, რომელიც შაბეთს განთენიის საქართველოში ჩამოვიდა, ეს AstraZeneca-ს ვაქცინა არის.